უბრალოდ მომგეს ამები ძალიან არ შეგაწყვეტს ჩემი საუბრით უბრალოდ წარდგენა მინდა გავაკეთო ვინც არ მიცნობს ეხლა ვიცი რომ ნაწილი ჩემი სტუდენტების იან აქა და მიცნობენ ძალიან კარგად ვინც არ მიცნობს უბრალოდ მინდა თუ ჩემი თავი გაგაცნოთ ანუ მე ძალიან დიდი ხანია ვარ ასტროლოგიაში დაახლოებით 30 წელია მე ანუ ჯერ კიდე საბჭოთა კავშირის პერიოდში დავიწყე ასტროლოგიის სწავლა, მაგრამ მაშინ რაღაცა დაინგრა საბჭოთა კავშირი და დაუსწრებლად ვსწავლობდი ერთი სემესტრი, მაგრამ მერე შეწყდა. მერე ესე მოხდა, რომ 94 წელში მოხდი მოსკოვში, ვიცოდი, რომ მოსკოვში აუცილებლად მოხდებოდი და აუცილებლად მოხდებოდი იმისთვის, რომ მე სწავლა. ვისწავლე კლასიკური ასტროლოგიის უმაღლეს სკოლაში ჯერ, მერე გავაგრძელე სწავლა კოსმოლოგიის ცენტრში და მივიღე კვალიფიკაცია იქა ასტროლოგ კონსულტანტის და ეკონომიკური და პოლიტიკური პროცესების სპეციალისტის პროგნოზირების. მაქვს სახელმწიფო დიპლომი ერთი, მეორე მაქვს ჩვეულებრივი ასტროლოგიური დიპლომი, როგორც არის მიღებული მსოფლიოში, მეორე მაქვს სახელმწიფო დიპლომი მოსკოვის უნივერსიტეტის. ანუ ისე მოხდა, რომ აი ასე სახელმწიფო დიპლომის აღება შევძელით ამ სფეროში. მერე ისე მოხდა, რომ როგორც წარჩინებული სტუდენტი დამტოვეს მეხუთე კურსიდან, დამტოვეს პირველ კურსელებისთვის ლექციების წასაკითხად. Ну, რა თქმა უნდა, მაშინ ეს ყველაფერი ხდებოდა ჩემი ხელმძღვანელის დახმარებით, რა თქმა უნდა. Да, ძალიან დიდი შრომა იყო, რა თქმა უნდა, მეხუთე კურსელისთვის და მერე მოსკოვის კარი დამეხურა, ჩამოვედი საქართველოში 2001 წელს. იქ ცხოვრობდი მოსკოვში 8 წელიწადი. ჩამოვედი საქართველოში და 2003 წლიდან უკვე საქართველოში დაიწყო აქტიური მოღვაწეობა. Ну, აქტიური მოღვაწეობა იგულისხმებოდა ის, რომ აი ასე აბსოლუტურად ბედის წერად არ ვიცი, ძალიან ყოველთვის როცა რაღაცის გაკეთება გეკუთვნის ალბათ, ხო, თვითონ სიტუაცია მოდის და თვითონ სიტუაცია არ ვაპირებდი გარც სკოლის გახსნას, არ ვაპირებდი, მაგრამ ნამდვილად ვიცი, რომ კარმული ამოცანით მეკუთვნოდა. იმიტომ რომ და იმიტომაც დამეკეტა მოსკოვში კარები. აი ასე ერთშენი ერთდღეს კარზე ვიღაცა აკაკუნებს და შემოვიდა ორი ახალგაზრდა და ერთი პირველ კურსელი სტუდენტი, მეორე უკვე ინსტიტუტ დამთავრებული და თამუნა და თენგო ორი ბავშვი და მე გითხებია რომ ჩვენ გავიგეთ რომ თქვენ ასტროლოგიას ასწავლითო. ხო და მე ვიყავი არა მე არ ვასწავლი მეთქი საიდან მოიტანეთ. ხო და არა ვიცით რომ ასწავლი ჩვენ გვინდა ასტროლოგიის სწავლა და აი აქედან დაიწყო მე მთელი ჩემი ეპოპეა. 2003 წლიდან ვასწავლი ასტროლოგიას საქართველოში. 2005 წელს დავარეგისტრირეთ ეს ოფიციალურად. მე რაღაცა ჩემი ოჯახური გარემოების გამო ერთი წელი მქონდა ჩავარდნა. მერე ამის შემდეგ მქონდა მცდელობა რომ ეთანამშრომლა საქართველოში სხვა ასტროლოგებთან, მაგრამ არ გამოვიდა ეს საქმე კარგად და ეხლა ისევ იგივე სახელით ეს სკოლა აღდგება. Ну, სწავლება ჩვენ სკოლაში ძალიან სერიოზული სწავლებაა, ანუ ინფორმაცია ძალიან ბევრია და ამის შესახებ, ამის დაბეჭდების შესახებ ალბათ მოგიგებენ ჩემი სტუდენტები, როგორ შეეცვალა ცხოვრება და რა მიიღეს ამ სკოლაში. მაგრამ ну ჩვენ მარტო ერთვით ვიმე რომ განსხვავება ჩვენი სკოლის და სხვა სკოლების, დაუშვათ მე ძალიან ბევრ რუსულ სკოლას ვიცნობ, ძალიან კარგი ასტროლოგები არიან რა თქმა უნდა. განსხვავება ისაა რომ ჩვენ გვაქვს ექსკლუზიური პროგრამები, ნაწილი პროგრამის არის ექსკლუზიური, როგორც არის მარტო ჩემი. და ну გამოცდილება მაგ ძალიან დიდი, როგორც ლექციების კითხვის, ზოგადად მასწავლებლობის და მე მინდა გითხრათ, რომ ასტროლოგიის სწავლა არ გულისხმობს მარტო ასტროლოგიის სწავლას. ანუ აი ეს არ არის დაუშვათ, რომ მათემატიკა ვისწავლე, ვისწავლე კვადრატული განტოლება, არა. ასტროლოგიის სწავლა ძალიან ფართემცნებაა, ანუ ზოგად კულტურას ეცნობი და ზოგად განათლებას ინვითარებ. ჩემის აზრით საერთოდ ასტროლოგია უნდა ისწავლებოდეს, აი საწყისები ასტროლოგიის სკოლაში უნდა ისწავლებოდეს, იმიტომ რომ ადამიანმა თავიდანვე უნდა იცოდეს თავისი ამოცანები, თავისი მიმართულებები, მაშინ ავწდებით ძალიან ბევრ პრობლემას. დღეს
მე 21 საუკუნეში, როცა გადავდივართ ერთი ეპოქიდან მეორე ეპოქაზე, ძალიან ბევრი ფსიქოლოგიური პრობლემები გვაქვს, ძალიან ბევრი შეუნდგარი ადამიანები ყავს, ზუსტად იმიტომ, რომ ადამიანმა არ იცის თავის შესახებ, არ იცის გარემოს შესახებ და ამიტომ ვერ ასრულებს თავის ამოცანას. და როცა ადამიანი თავის ამოცანას ვერ ასრულებს, როგორც მინიმუმ მის ცხოვრებაში არაფერი არ ხდება. შეიძლება ცუდი არ მოხდეს, მაგრამ არ ხდება არაფერი. აი ესე დგას, ცხოვრება მიდის და ეს ადამიანი დგას და უყურებს ამ ცხოვრებას. და ამიტომ ყველა ადამიანს გვაქვს ჩვენი მისია, ჩვენი ძლიერი და სუსტი მხარეები. ჩვენ არ უნდა გავაკითოს სხვის ძლიერ მხარეებს, ჩვენ უნდა განვავითაროთ და გამოვიყენოთ ჩვენი ძლიერი მხარეები და განვავითაროთ ის, რაც არის ჩვენი სისუსტე. მაშინ ვიქნებით ჰარმონიულად სამყაროსთან. ამას გვასწავლის ასტროლოგია პირველ რიგში საკუთარი თავის ცნობას, გაიცანი საკუთარი თავი და გაიცნობი მთელ სამყაროს და პირიქით გაიცანი სამყაროს და გაიცნობი საკუთარ თავს. აი ესეთი ტანდემი გვაქვს. ამიტომ მე ვთვლი, რომ ასტროლოგიის სწავლა პრინციპში გარკვეულ დონეზე შეუძლია ყველას. როგორც დაუშვათ, სკოლაში ყველა ერთ პროგრამას სწავლობს და მეტნაკლებად ყველა შეუძლია. რა თქმა უნდა, ყველას არ შეუძლია, რომ გახდეს კონსულტანტი, ასტროლოგი, დაუშვათ, ან ლექტორი. ამას კიდე დამატებით ნიჭები უნდა, რა თქმა უნდა, მაგრამ თავისთვის, თავის თავში გასარკვევად, რა თქმა უნდა, შეუძლია ყველას. Ну, აქედან ვიღაცა გახდება პროფესიონალი ასტროლოგი, ვიღაცა არ გახდება, მაგრამ დამეწონეთ ერთ რაღაცაში. ასტროლოგია, თუ ასტროლოგიაში შედიხარ, ან გიყვარს, ან არ გიყვარს. აქ არ არის საუბარი იმაზე, მე გავხდები ესე კონსულტანტი თუ პროფესიონალი ასტროლოგი, თუ არ გავხდები. მე ეს მიყვარს და იმიტომ ვაკეთებ. აი თუ ასეთი მიდგომა იქნება, რომ მიყვარს და იმიტომ ვაკეთებ, მე მაგალითად სულ არ ვაპირებდი, არასდროს არ მოუსვლია თავში, რომ მე დაუშვათ გავხდები ან კონსულტანტი, ან ლექტორი გავხდები. მაგრამ ნუ ცხოვრება ასე აეწყო, ასე წარმართა, ასე ვასრულებ შემგარმულ ამოცანას. და აქ მთავარი რა არის? მთავარია რომ ჩვენ ვიყოთ ბედნიერები და ვიყოთ კარგად, მაყოფილები საკუთარი თავი. ასტროლოგია ზუსტად ამაში გვეხმარება, რომ საკუთარი თავი გავიცნოთ და ჩვენს გარშემო მყოფ ადამიანებსაც დავეხმაროთ. აი პრინციპში მოკლედ, რისი თქმაც მინდოდა, ეხლა მე უმჯობესია, რომ აი ჩვენ სკოლაზე და სწავლებაზე ილაპარაკონ ჩვენმა სტუდენტებმა, რატო ისინი ახალად მოსულები არიან ასტროლოგიაში, ეხლა ჯერ წვა აქვთ და ჯერ აი ეს პროცესი აქვთ, უფრო ცოცხალი პროცესი, ახლა მე უკვე 30 წელია ვარ აქა და ამიტომ ალბათ ისინი უფრო მეტად იწვიან და ალბათ უმჯობესია ჯერ მინდა გადავწეს სიტყვა უკვე ჩამოყალიბებულ ასტროლოგს, ჩვენ სკოლის გამოშვებას გიორგი ლობჟანიძეს, მერე უკვე ჩვენი დანარჩენი პირველი და მეორე კურსელ სტუდენტებს თქვენთვის იქნება, ვინც სტუმარია დღეს ჩვენი, თქვენთვის იქნება ძალიან სასარგებლო, რომ აუსმინოთ აი ამ სტუდენტებს, მათ ობიექტურ შეფასებას იმისი, რაც ხდება ჩვენ სკოლაში და როგორი ურთიერთობები გვაქვს, როგორი დამოკიდებულებები გვაქვს, როგორ გვყვარს ერთმანეთი, როგორ ყველა მეგობრობთ და რა კარგი იქმნება თანამოაზრეების ჯგუფი, რომელსაც შეგიძლიათ ყოველთვის დაეხმაროთ და ყოველთვის გაუზიაროთ თქვენი პრობლემები. და ნუ დანარჩენზე მოგვიყვებიან ჩვენი სტუდენტები. გიორგი, გთხოვაბა. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. პირველ მადლობა ყველას შემოსვლისთვის, დასწრებისთვის უპირველეს ყოვლისა. Ну, ქალბატონალია მე ხარ, რაც საუბრა. ძნელია რომ ვერ დავითანხმო, იმიტომ რომ ჩვენ მართლაც გადავდივართ უკვე ნელ-ნელა ეტაპობრივად ერთი ეპოქიდან მეორე ეპოქაში, რომელიც რა თქმა უნდა ბუნებრივია იწვევს გარკვეულ პროცესებს. ეს იქნება რეალურად დაკავშირებული ასტროლოგიის შემოსვლასთანაც, უფრო მეტად მის პოპულარიზაციასთანაც, რადგანაც ჩვენ შევდივართ უკვე ნელ-ნელა მერწყულის ეპოქაში და მერწყულის სწორედ ამ ტენდენციებთან არის დაკავშირებული. რაც შეეხება უშუალოდ ასტროსკოლას და ქალბატონი ლია ბარათაშვილის პროექტს, რაც არის ძირითადად, და ჩვენ ვერთდებით კიდეც ამ პროექტს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ასტროლოგიის პოპულარიზაცია
ლოთ მომხდეს მიმდინარე მატერიალურ სამყაროში ადამიანებმა უკეთ უნდა გაიგონ და უნდა გაიცნონ კიდეც ერთმანეთი ის რაც არის ტაბუდადებული რა თქმა უნდა ამაზე ეტაპობრივად ჩვენ უნდა ვისაუბროთ და გავშალოთ ეს თემები მაგრამ აქ არის მომენტი როდესაც კონკრეტულად ჯერ ნუ რა თქმა უნდა თქვენ გაგიჩნდებათ ალბათ კითხვები რეალურად სად იწყებთ ხო სწავლას ვინ არის თქვენი პედაგოგი ვინ არის თქვენი მასწავლებელი ამ შემთხვევაში ხლა ქალბატონ ლიას როგორც ასეთი პროფესიონალიზმში ეჭვი მე მგონი არავის არ შეეპარება აბსოლუტურად, იმიტომ რომ მე წლების წინ სწორედ მისგან ვისწავლე ასტროლოგია, შემდგომ უკვე მეთავადაც ვატარებ კონსულტაციებს და დღესდღეობით შემოვიფარგლები ასტროლოგიური ცოდნით და ასევე ასტროლოგიური კონსულტაციებით. შესაბამისად კონკრეტულად თუ თქვენ რა თქმა უნდა გადაწყვეტთ იმას რომ შედგეთ ასტროლოგები უპირველეს ყოვლისა თქვენ უნდა გიყვარდეთ ასტროლოგია, იმიტომ რომ სიყვარულის გარეშე და ამ შემთხვევაში მიზიდულობის გარეშე მე მგონი თქვენ ნაკლებად მოდი ასე ვთქვა თუ შეძლებთ ამ სივრცეში ფეხის მოკიდებას უნდა გიზიდავდეთ კიდეც ეს და უნდა მოგწონდეთ კიდეც ეს დროთა განმავლობაში რა თქმა უნდა შეეჩვევით ამას იმიტომ რომ თქვენ დაგჭირდებათ პრაქტიკები პლუს მაგას თეორიული ცოდნის მიღების შემდეგ რომელ პრაქტიკებსაც დარწმუნებულია რომ ქალბატონ ლია ბარათაშვილთან ერთად ან გაივლით ან მისგანაც კიდე პრაქტიკულ რჩევებს მოისმენთ რომლებიც წაგადგებათ თქვენ კონკრეტულ პაციენტებთან მოდი პაციენტები დავარქვათ ხო ამ ადამიანებს იმიტომ რომ კლიენტი ზოგჯერ სუდა ჯერს ხოლმე. ის დრო მაგალითად ხა რაც მე გავიარე უშუალოდ ასტროსკოლაში, რაც იყო რა ცოდნას დამიგროვდა, რაც გადმოვცა თვითონ ქალბატონმა ლიამ, ყოველთვის ამობხოლო იმას, რომ ეს არისო მხოლოდ და მხოლოდ ასტროცოდნა, იმიტომ რომ აქედან მე მივიღე გარკვეული სახის ადამიანთან მოპყრობის და ურთიერთობის პატარა მასტერ კლასი. სულ ამობხოლმე ამას და მუდამ ვიტყვი, იმიტომ რომ თქვენ ბევრ რაღაცას ისწავლით ფსიქოლოგიურსაც მათ შორის მიდგომასაც მათ შორის ამიტომ არინანებთ უბრალოდ ასტროლოგიის სწავლას და ვიმეორებ რომ არა მხოლოდ ასტროლოგიის ცოდნით შემოიფარგლებით აქ ის ფაქტი რომ კონკრეტულად თქვენ იქნებით მოდი ასე ვთქვათ სანდოხელში და ასტროლოგია როგორც ასეთი თქვენთვის სავსებით შესაძლებელია რომ გახდეს უშუალოდ ერთ-ერთი ნომერ პირველი წამყვანი ფაქტორი თქვენი სამყაროსთვის და თქვენი ხედვისთვის ეს როგორც ორჯერ ორი უდრისო ხსასია იმიტომ რომ ასტროლოგიის შემოსვლა თითოეულ ადამიანში იწვევს უკვე სხვადასხვა გარე თუში და მოვლენების აბსოლუტურად სხვა სახით დანახვას და რაც ყველაზე მთავარია თქვენი აზროვნება რეალურად ხომ და მენტალიტეტი ბუნებრივია იცვლება და ეს ცვლილება დარწმუნებულია რომ წაგადგებათ თქვენ უფრო პოზიტიური ხედვებისთვის უფრო დირექტული შემოქმედებებისთვის და გამიხარდებათ თუ კი რა თქმა უნდა რომელიმე თქვენგანი გახდება კონსულტანტი, ასტროკონსულტანტი, უკვე შემდგარი ასტროლოგი და იმ იდეებს შეუერთდება, რაც გააჩნია ქალბატონ ლიას და ჩვენ ალბათ იმ შემოგარენს, ვისაც ახლა გვისმენთ. მე ეს შემეძლო რომ ვეთქვა და ახლა რა ვიცი, სიტყვას გადავცემ კიდევ სხვა კურსდამთავრებს. მადლობა გიორგი, დიდი მადლობა. დიდი თათ კურს უკვე ამთავრებს. და გადავცემთ ახლა სიტყვას ჩვენ სტუდენტს, რომელიც აი საცა უკვე დაასრულებენ ძირითად კურსს, იმიტომ რომ ძირითადი კურსის მერე შეიძლება კიდე დარჩნენ რაღაც კურსებზე და ლიკა გისმენთ აბა. ძალიან მიხარია რომ ასეთი შეხვედრა შედგა. ძალიან მიხარია ასტროლოგიით დაინტერესებული ამდენი ადამიანის ერთად ნახვა. და რა შემიძლია მე გითხრათ, როგორც ქალბატონალია მახსენა, დამამთავრე უკვე ვასრულებ მოკლედ ამ კურსს და მინდა გაგიზიაროთ ჩემი შთაბეჭდილებები ამ კურსთან კონკრეტულად დაკავშირებით. პირველ რიგში ვფიქრობდი, რაში რა უნდა გამომეყო ამ შემთხვევაში და მინდა გამოყო ქალბატონალიას მიდგომა თვითონ სწავლების სტილი. და ის ადამიანები, ვინც ახლა გადაწყვეტილება უნდა მიიღონ, ვინც შემოვიდნენ და აინტერესებს ასტროლოგია, მათ მინდა უთხრა, რომ ამ კურსის ფარგლებში ისინი მიიღებენ არაუბრალოდ ისეთ ცოდნას აღწერილობითი ხასიათის, რომ მაგალითად ეს პლანეტა ამ ნიშანში და ამ სახლში ნიშნავს ამას, მხოლოდ აღწერილობით, არა, ეს იქნება, როგორც უკვე თვითონ ქალბატონალი ამას თქვა თავის სიტყვაში, ეს იქნება ძალიან ღრმა ცოდნა, პრინციპების დონეზე ცოდნა, რომელიც გეტყვით, გამოიყენება არა მხოლოდ ასტროლოგიაში, აი როგორ ასე ვთქვათ, ასტროლოგიური რუკის გარჩევისას, არამედ ძალიან ფართო ცხოვრებაში ზოგადად. და კიდე გეტყვით ერთ რამეს, რომ ამ შემთხვევაში, ესე იგი, ნაკლებად ბოდიში ხდით იმხმებისთვის, რომელიც ისმის ბოდიში, ესე იგი, ამ კურსის ფარგლებში იმ ცოდნას, რომელსაც თქვენ მიიღებთ, აი ამის შემდეგ თანდათანობით ნახავთ, რომ ნაკლებად ბოდიში
ნაკლებად დასვამთ იმ შეკითხვას, რომ აი რატომ ხდება ეს ასე? რატომ არის ეს ადამიანი ისეთი? ეს გაბრაზების მომენტებია, ეს თემები იქნება რა, რაც შეიძლება ნაკლები უფრო. Da, kide minda gamo uqo is tema. Moqlet ra minda da metkva gavagzelep akedan. Moqlet minda vtkva rom ai es kursi tviton daushat ra ghirebulebats ar unda kondes mas. Es tsodna aris sheufasebeli ai amis tma minda. Sheufasebelia imitom rom es tsodna gekhvareba adamias სუ სხვანაირად შეხედო საკუთარ თავს, გარშემომყოფებს, უკვე ახსენეს ამ თემაზე უკვე ისაუბრეს. და ასევე მინდა გითხრათ, რომ აი იმდენად ღრმად, რამდენადაც შეიძლება იმდენად ღრმად მიდის სწავლება ამ კურსის ფარგლებში. დამეთანხმებიან სხვა სტუდენტებს, რომ ქალბატონი ლია უფრო ხარჯება ბოლომდე მართლაც. Da ჩვენ განვიხილავთ ხომ ანუ ყველაფერს ძალიან პრინციპების სიღრმის ოლდონეზე, ის რაც დადგენილია და რაც არ არის დადგენილი, იმაზე კიდევ შევობთ ერთად ხოლმე. ამიტომ ეს გარემო მართლაც არის ნამდვილად თავისუფალი, კომფორტული და ამიტომ ყველას გირჩევთ, ვისაც გაინტერესებს ასტროლოგია, თუ კი გინდათ ასტროლოგიის შესწავლა ქართულ ენაზე და საქართველოში, მე სხვა უბრალოდ მართლა მომიდგენია სხვა სივრცე ამისთვის. Амитом მინდა ქალბატონლიას უსურო წარმატებები ძალიან ბევრი ამ სკოლას და მართლაც აი იგიორგი მათ აღნიშნა რომ ეხლა მოდის პერიოდი როდესაც ეს ცოდნა ხდება უფრო და უფრო აქტუალური მეტიც აი ჩემ პირად აზრს გეტყვით ჩემი აზრით აი როგორც ჩვენ ეხლა ვიყენებთ მეცნიერებას მაგალითად ფიზიკას ქიმიას აი ამ ტიპის მეცნიერებებს ჩვენ მათ ვიყენებთ აი ასე შეიძლება ასტროლოგიის გამოყენება ცხოვრებაში ანუ ეს არ არის რაღაც განსაკუთრებული როგორც ჯერჯერობით ეხლა როგორც კიდევ ასე ჩანს არამედ ეს არის ჩვეული ეს არის მეცნიერება სამყაროს შესახებ იმაზე თუ როგორ მუშაობს სამყარო ამიტომ წარმატებებს გისურვებთ კიდევ ერთხელ ყველას, ყველას ძალიან გირჩევთ, არინანებთ ნამდვილად და იმ კიდევ თუ შეიძლება ანუ იმ ადამიანებს ყველას სხვადასხვა მიზანი აქვს, ვისაც სწავლობს ასტროლოგიას და იმ ადამიანებს ვისი მიზანიც არის რომ შეისწავლოს სამყარო როგორც ასეთი, ხო, მათ ელოდებათ აი ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ვაუ ეფექტი, იმიტომ რომ ნახავთ თანდათანობით როგორი იდეალური არის მოწყობილი, როგორი იდეალურ პრინციპებზე მუშაობს ყველაფერი სამყაროში. ამიტომ გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს. მადლობთ ლიკამ. Tu atqobt Likas rogor uqvars astrologia, ra sheqvarebuli tvalebit laparakovda da sheqvarebuli saxit. Senti, anu Natiam ekhla daasrua pirveli kursi, anu jer ar gadasulan zalyan gma ragatseebze ekhla gadavidnen ai ekhla akhali daqebuli astropsikoanalizi, magram nu anu უკვე ბევრი რაღაცა იცის, ბევრი რაღაცა შეცვალა და აი რას მოგვიყვება ნათია, ეხლა ვნახოთ. ხო, მოგესალმებით პირველ რიგში, მე ცოტა დავიწყებ შორიდან, მე მოვედი ასტროლოგიაში, ნუ მოვედი ცოტა ისეთ თამამი განაცხადია ქიმიიდან, ასე ვთქვათ. პირველი რაც თავიდან ასტროლოგიას, ეხ პირველად როდესაც ადამიანს შეხება აქვს ინტერესი, მოდის იქიდან რომ გაიცნოს საკუთარი თავი. შეთაბამისად მე დავიწყე საკუთარი თავის ძიება, სხვადასხვა გზით, სხვადასხვა ხერხით და ასე მოხდი რამდენიმე ასტროლოგთან და ბოლოს რატომღაც ისე ხდებოდა, რომ წამოვიდოდი და კითხვებზე პასუხები არ მქონდა. მე სრულიად შემთხვევით, ჩემი მეგობრის რჩევით აღმოჩნდი ქალბატონ ლიასთან და ქალბატონი ლიასთან წამოვედი, აი ძალიან ბედნიერი, გაოცებული, ყველა იმ კითხვაზე მივიღე პასუხი, რაც მე მქონდა, იმიტომ რომ მე იმ დროისთვის, როდესაც ქალბატონ ლიასთან მოხვდი, საკმაოდ რთული ცხოვრების გზა მქონდა გამოვლილი და ვერ გებულობდი რატომ რისთვის ხდებოდა ეს ყველაფერი ჩემ ცხოვრებაში. შემდეგ იყო ამის შემდეგ გავიდა რაღაცა გარკვეული პერიოდი და შემთხვევით ნახე, წავაწყდი ინფორმაციას, რომ ქალბატონ ლიას ჰქონდა ასტროლოგიური სკოლა და მივწერე. რაღაცა გარკვეული მოლოდინი გვაქვს ჩვენ, როდესაც მივდივართ სკოლაში, მე პირადად მივედი მხოლოდ და მხოლოდ ქალბატონი ლიას გამო, იმიტომ რომ ის იყო ჩვენი ხელმძღვანელი, ამიტომ მივედი. მივედი და აღმოჩნდი საერთოდ სულ სხვა სამყაროში, სულ სხვა სფეროში. რაღაცა გარკვეული ინფორმაცია ასე თუ ისე ყოველას გვაქვს და წარმოდგენა გვაქვს, მაგრამ პროცესის დროს მე ხვდები, რომ
შენი წარმოდგენა რეალობასთან შედარებით აბსოლუტურად სულ სხვა არის, არის ძალიან მცირე და სინამდვილეში ხდება უფრო სხვა რაღაც. მე პირადად არ ვაპირებ ყოველ შემთხვევაში აქედან გადასახედიდან არ ვაპირებ რომ ვიყო პრაქტიკოსი ასტროლოგი, იმიტომ რომ მე შემდგარი ვარ ჩემ სპეციალობაში და ძალიან მიყვარს ჩემი სპეციალობა. მე აქ ვარ იმისთვის, რომ კარგად თქვა ქალბატონ მალიამ დავიდან, გაიცანი საკუთარ თავს, რომ გაიცნო სამყარო. ვარ იმისთვის, რომ გავიცნო ჩემი თავი უკეთ და გავიცნო სამყარო და რა შეეხება სიყვარულს, ასტროლოგიის მიმართ სიყვარულს, ეს თუ გიყვართ შეიძლება იყო ცოტა ჩემთვის ეს გაუგებარი სიტყვებია, იმიტომ რომ თუ ადამიანს საერთოდ გაინტერესებს რამე, თუ ადამიანი ხარ ოდნავ მაინც შემოქმედი და მოხვდი ასტროლოგიაში, შეუძლებელი აქ ერთხელ შემოხვიდე და მერე უკან წახვიდე. ეს არის შეუძლებელი, აი არ ვიცი, ეს არის მუდმივი განვითარების, მუდმივი წინსვლის პროცესი თვითონ ყოველ ეტაპზე, ანუ ყოველ ეტაპზე წამოსული ახალი შეკითხვების პასუხის გაცემა. და ჩვენ ახლა დავიწყეთ ასტროფსიქოლოგია და უკვე მეორე თუ მესამე ლექცია გვქონდა და მე ვარ აი სრულიად მონუსხული და გაოცებული თუ რასთან მაგ შეხება ეს ერთი და მეორე, ნუ აი ქალბატონილია მე თქვენი ფანი ვარ. იმიტომ რომ ყოველ ჯერზე ახერხებთ ჩემს გაოცებას, აღფრთოვანებას და იმიტომ რომ ასე თუ ისე ხა რაღაცა ინფორმაცია მაქვს, ყოველთვის კითხულობ, ფსიქოლოგიით ვარ დაინტერესებული, შესაბამისად რაღაც გაკონ კურსიც მაქვს გავლილი, ნამუშევარი ვარ ჩემ თავზე კარგ ფსიქოლოგთან და ნუ ვიცი როგორ კარგი შეფასებელი ვარ, მოკლედ ამის თქმა მინდა. თან ვიცი რას ნიშნავს იყო ლექტორი, იმიტომ რომ მე თვითონ დოქტორი ვარ და ძალიან კარგად ვიცი ეს ამ ხელაშრომის ფასად ხდება, იყო მკვლევარი, ნუ არ ვიცი, მე ვარ აღფრთოვანებული და მე ვარ ძალიან კმაყოფილი იმით რომ მოვხვდი ამ სკოლაში, ღებულობ ყოველ ჯერზე პასუხებს, ჩემი ცნობიერება კიდევ და კიდევ უფრო ღრმავდება და ძალიან აი გირჩევთ, თუ აქ უკვე შემოაღეთ კარი და ამ ფანჯარაში ხართ, ესე იგი თქვენ იმ ადგილზე მოხდით სადაც უნდა იყოთ და ნუ დაგეზარებათ იარეთ წინ. მე ამის თქმა მინდოდა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ქალბატონო ლია თქვენ პირად. მადლობთ, მე შენი მაღალი შეფასება ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მადლობა ჩემთვის დროებით. პირველ რიგში ქალბატონ ლიას საქებრად მინათქვა, რომ ნამდვილად ადამიანი არის თავის საქმის უბადლო მოყვარული, პროფესიონალი და ავიც ხუმრობითაც მითხოვს, რომ ჩემ თვალში გურუ ხარ თქო და ასტროლოგიის პატრიარქის თავისთავად. რაზეც მინდა ყურადღება გამომახვილი, ეს არის, რომ ასტროლოგია თავისთავად არის რაღაცნაირად მოიაზრება მომავლის პროფესია და თუნდაც მატერიალური მიზნებისთვისაც მნიშვნელოვანია, ხა ყველაფერს თავი დავანებოთ. თავად ჩემთვის ასტროლოგიამ რაც შეცვალა, ეს არის, რომ ვსწავლობ ბალანსის დაცვას უფრო მეტად, ვიდრე შემეძლო და ბევრ კითხვებზე პასუხის ვიღებ, რაზეც აქამდე თქვა ბულუსით იყო მოცული ეს ისე. თუმცა რა შეეხება ამ კურსის ასე ვთქვათ აღწერილობას, ჩემას მოგახსენებთ, კურსი არის აბსოლუტურად აკადემიური შინაარსის, მეთოდიკა არის მორგებული სრულყოფილ აღქმისთვის მაქსიმალურად და ვფიქრობ, რომ თანმიმდევრობა არის ძალიან კარგად დაცული და ქალბატონ ლიას დამსახურებით ალბათ, ის რომ დაუშვათ რაღაცა აღრევა და არევა არ მოხდეს ერთმანეთში ინფორმაციის და რაღაც თავისებური მეთოდიკით მოხდეს სრულყოფილი დაჯერება, ასე ვთქვათ, და გადამუშავება ამ ინფორმაციის, ამისთვის ნამდვილად ეს ნამდვილად არის ამ კურსში. დანარჩენი რა ვიცი, გიცოთ მაქსიმალურად ჩაერთოთ, პირველ რიგში არასერიოზულად არ უნდა შეხედოთ ამ თემას. ყოველთვის არსებობს, რაც არ უნდა დაკავებული იყოთ დრო საიმისოდ, რომ
გამონახო თუნდაც 2-3 საათი და ერთჩევას მოგცემთ ვებინარს, რომელსაც ონლაინ დაესწრებით, მაქსიმალურად მოკლე დროში დააკონსპექტოთ. ხოლმე, ჯერ უნდა იყო ადამიანი, მერე ასტროლოგი და ასე შემდეგ. და თქვენ ამაში ნამდვილად გულწრფელად გვეხმარებით და მე ყოველ შემთხვევაში ძალიან მადლობელი ვარ სამყაროსი, რომ თქვენთან მოვხდი, იმიტომ რომ პირადად მქონდა ჩავარდნა ისეთ რთულ მომენტში და მე მინდოდა რომ ეს აუცილებლად მომეყოლა ჩემ შულთან დაკავშირებით რაღაცის პრობლემები მქონდა და მე შემეკნა თვითონ რაღაცა პრობლემა და ზუსტად იმ დღეს მომიწია თქვენთან კონტაქტი როცა ისეთი შეზრწუნებული ვიყავი და იმხელა ძალა გაქვს თქვენ რომ ეს ადამიანს თუნდაც ის გაუწიოთ ხო თქვენ ხო გამოგიცდიათ ეს არა ყოველს გამოგიცდია და ამიტომ ეს ახლა მე ვთვლი რომ გასაგებია თქვენ ხართ ნამდვილად თქვენი საქმის უდაოდ. მე მაგალითად სადმე რომ მივდივარ და რომ მეკითხე მე ყველაზე საუკეთესო ასტროლოგია, იმიტომ რომ ჯერ თქვენ ხართ და მე დანარჩენები ჩემთვის ახლა. ნუ ასტროლოგი თვა არ არის, ნუ ახლა ასე ვამბობ ახლა მე და ჩემ გარშემო. მადლობა ჩემო კარგო, მადლობა. პროგრამა როგორ არის განაწილებული, გეტყვით რა. ანუ ჩვენ ვსწავლობთ ძალიან დაწვრილებით კოსმოგრამა. კოსმოგრამა რა არის? ეს არის იგივე რუკა, ოღონდ სახლების გარეშე. ანუ კოსმოგრამაში რა შედის? ანუ ზოდიაქოს სტრუქტურა, სტრუქტურიდან ვიწყებთ, აუცილებლად ნულიდან ვიწყებთ, ანუ ნულოვანი ცოდნა, თუ ნულოვანი ცოდნით ახართ კიდე უკეთესი. ანუ თუ რაღაცა დაბინძურებული არ აქვს სხვადასხვა არასწორი ინფორმაციები თავი კიდე უკეთესი, უფრო სწრაფად აიღებთ კიდე. ესე იგი, ვიწყებთ ჩვეულებრივად ზოდიაქოს სტრუქტურიდან, პლანეტებიდან, პრინციპებიდან, ასპექტები, ხო? რა ქვია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ასტროლოგიაში ეგ არის პირველი კურსია, უმნიშვნელოვანესი კურსი. ყველაზე მნიშვნელოვანია. მერე შემოდის უკვე სახლები, სახლებს შორის კავშირები, ამის შემდეგ სწავლობთ ასტროფსიქოანალიზს, რომელიც ძალიან საინტერესო კურსია და უკვე ამის შემდეგ არის უკვე პროგნოზირების მეთოდები. ეს არის ძირითადი კურსი. ჩვენ პირობითად სამ ნაწილად გავყავით, უფრო სამი წელი არ გამოდის, რა თქმა უნდა, მაგრამ სამ ნაწილად გავყავით ესა. პირობითად და ნუ არ შედის ამ ძირითად კურსში, არ შედის სინასტრია, მაგრამ სინასტრიას ცალკე ვაკეთებ, ანუ თავისუფალ დასწრებაში ვაკეთებ და თუ ვიღაცას დაგჭირდება სინასტრია თავსებადობა, ნუ მე ცალკე იქნება ესა. მაგრამ ჯერ იქამდე უნდა მიხვიდე ცინასტრიამდე, უნდა ჯერ ძირითადი კურსები გაიაროთ. ცალკე იქნება ქორალური ასტროლოგია, ანუ რომელიც არის დედოფალი ასტროლოგიის საერთოდ. ეს იქნება ცალკე კურსად, კიდე რომელიც ძირითად პროგრამაში არ შედის. და აი ეგ არის რა, მოკლე მონახაზი ეგ არის და დანარჩენი უკვე ვინც შემოყვათ პირველ კურსზე უკვე უშუალოდ ამ ყველაფერს გაეცნობით. დამეჯერეთ, რომ იმდენად საოცარი სამყაროა ეს ყველაფერი და იმდენად ლიკამ სწორი თქვა, რომ აი ყველა სფეროში გამოსადეგია რა, აი ყველა სფეროში, აი მთავარია აი ეს პირველი კურსის, აი ეს რა არის იცით, აი ჩემი სტუდენტები, რომლებიც აი ამთავრებენ, აი ვინც აი ლიკას ჯგუფელები არიან, იმ დღეს ლაპარაკობდნენ შესვენებაზე და შესვენებაზე მე გავდივარ ხოლმე, მაგრამ მესმის რას ლაპარაკობენ, ლაპარაკობენ რომ იცით რა გოგოებო, ახ დავიწყეო თავიდან ლექციების მოსმენაო და თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ როგორ სხვანაირად უსმენ იმ ლექციებს და როგორ სხვა სიღრმეებში ჩავდივარ. ანუ კი პირველი გავლით, ხო, შეიძლება იმ სიღრმეში ვერ გახვიდეთ, მაგრამ მე მაინც გაძლევ თქვენ სიღრმეებს, იმიტომ რომ როდესღაც დაუბრუნდებით იმას და როდესღაც სხვანაირად აღიქვათ იმას, ის ლექციები უკვე თქვენი იქნება, ანუ თქვენ შეძლებთ ყოველთვის დაუბრუნდეთ, ხო, ერთი წლის მერე, ორი წლის მერე თავიდან მოისმინოთ და ნახავთ, რომ ნუ მართლა უკვე სხვანაირი ახმა გექნებათ ამ ყველაფერს.